ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის გადაწყვეტილებას უკრაინისთვის სამხედრო დახმარების შეწყვეტის თაობაზე შეფასებები მოჰყვა ქართულ პოლიტიკურ სპექტრში. როგორც ოპოზიციის ნაწილი აცხადებს, სამწუხარო გაუგებრობა მალე აღმოიფხვრება და მხარეების შეთანხმებას ომის დასრულებასთან დაკავშირებით მიაღწევენ. ქართულ ოცნებაში კი მიაჩნიათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაცია რეალური კატასტროფის შეჩერებას ცდილობს. ამასთან ერთად მმართველი პარტიის ოპონენტები აფასებენ საქართველოს ხელისუფლების პოზიციებს რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების დღიდან. სანქციების საკითხსაც. მათი თქმით, ქართული ოცნების პოლიტიკა ორიენტირებული იყო ძალაუფლების შენარჩუნებაზე და ასევე აღნიშნავენ, რომ საქართველო მტრული სახელმწიფოს მიმართ ისე უნდა მოქცეულიყო, როგორც ეკადრება საქართველოს სუვერენიტეტს. უმრავლესობის ლიდერები კი აცხადებენ, რომ განვლილმა 3 წელმა აჩვენა, რომ მათი პოლიტიკა სწორი იყო. სამწუხარო გაუგებრობა მალე იქნება აღმოფხრილი და საბოლოო ჯამში პრეზიდენტი ტრამპი და პრეზიდენტი ზელენსკი შეთანხმდებიან ჩვენი საერთო ინტერესებიდან გამომდინარე. ამავე დროს ჩვენ მხარს ვუჭერთ პრეზიდენტ ტრამპისა და პრეზიდენტ ზელენსკის ძლიერ სურვილს იმის შესახებ, რომ სწრაფად დასრულდეს ომი უკრაინაში. არალეგიტიმური ქართული ოცნების პოლიტიკა ორიენტირებული იყო არა ჩვენი ხალხის, ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ქვეყნის ინტერესებზე, არამედ მათ მერკანტილურ ინტერესებზე და ძალაუფლების შენარჩუნებაზე. ქმნიდნენ ილუზიას რომ თითქოს მათ ვიღაც აიძულებდა მაგალითად ომში ჩართვას. ტრამპის ქმედებები იქნება ეს პუტინის შეფასებები თუ წიაღისეულზე შეთანხმება თუ კონკრეტულ შეარაღებაზე მიწოდება საკითხი არის უბრალოდ ეტაპი ზეწოლის ინსტრუმენტები მხარეებზე რომ ეს ომი დასრულდეს. ქართული ოცნების გადაწყვეტილება თელეს პერიოდი იყო შეშინებული უნარო მთავრობის გადაწყვეტილება, რომელსაც არ ჰქონდა გამბედაობა, მორალურად სწორი პოზიცია დაეფიქსირებინა, როცა საჭირო იყო, არ ჰქონდა უნარი რომ ქვეყანაში უზრუნველყოფა უსაფრთხოება. საქართველოს თავისადმი მტრულად განწყობილ სახელმწიფოსადმი ისე უნდა მოქცეულიყო, როგორც ეს ეკადრება საქართველოს სუვერენიტეტს. იმას თუ როგორი იქნება საქართველოს ფუნქცია, როლი და მომავალი, ამაში ძალიან დიდ როლს თამაშობს შეერთებული შტატების პრეზიდენტი. ამიტომ ეს რაღაცა ბავშვური იწილო-ბიწილო, საკმაოდ ისეთ პირველიდან მესამე კლასამდე განათლების შესაბამისი ქცევა, რომ აბა ეხლა ამას რო ამბობდი და აბა ეხლა იმან რო თქვა ქართულ ოცნებას გულს ხო. ეს არის ერთის მხრივ უგუნური და მეორეს მხრივ უბრალოდ ამ სიტუაციის არაადეკვატური. სანქციები არ დავაწესით ერთ-ერთი მიზეზის გამო, რომ დამატებითი პრობლემები არ შექმნიდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას და ასევე დამატებითი მიზეზები არ ქონოდა რუსეთს მოეხდინა ესკალაცია დამატებითი ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე და დიახ, სწორედ მშვიდობის გამო ვიღებთ ჩვენი საყურდრებს გადაწყვეტილება, რომელიც პრეზიდენტმა ტრამპმა გამოაცხადა, რა თქმა უნდა ეს შეიძლება იყოს სამწუხარო გადაწყვეტილება უკრაინისთვის, იმიტომ რომ უკრაინა ახლა ომშია, თუმცა მე გარწმუნებული ვარ, ამ გადაწყვეტილებას მოყვება ადეკვატური რეაგირება და დამოკიდებული უკრაინის მხრიდან. განსაცდელი არის რეალური. ამის შეჩერებას ცდილობს ადმინისტრაცია და რასაკვირველია ხისტის ომების მიღების აუცილებლობა დადგა დღის წესრიგში, რათა იძულებული გახადო მხარეები შეაჩერონ საომარი მოქმედებები. ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციიდან დაწყებული ევრობიუროკრატიაზე დამთავრებული და თავად უკრაინა საქართველოს ინტენსიურად მოუწოდებდა, არა მარტო მოუწოდებდა, ხელებს უგრეხდა პოლიტიკაში მიღებული გამოთქმა იმისათვის, რათა საომარ პროცესებში ჩართულიყო. ეს რასაკვირველია პრობლემებს შეუქმნა რუსეთის ფედერაციას, მაგრამ საქართველოს გაანადგურებდა როგორც ეკონომიკურად, ასევე ფიზიკურად. დღეს ნათელი სურათი გამოჩნდა, რომ პოლიტიკა იყო სწორი.